აი სახელი ზვიადი, გეგონება ეს სახელი დააფერთხა. ქართული სული ჩაუდეთ პატარაობიდან. ნახევარი კურსი აქვს, პირველი კურსის ნასწავლი. მერე ბრძოლაში ჩაება და ახლა აღმოჩნდა ციხეში. 20 წელს გახდა ციხეში და რა ვიცი, მე ზვიადი ახლა გამოკეტილი კი არ უნდა იყოს, გამოცდებზე უნდა იჯდეს და გამოცდებს უნდა აბარებდეს. ბატარეა რო დაჯდება, დაგვირეკავს ზვიადი, წერილს მოგვწერს და მერე გვავსებს. ისევ წავალთ დაჯდომა, აი არ გვაძლევს უფლებას მოდუნების და ეს გამიფორმა. იცი რას წერს კი არ ვიცი აქ. თავს გავუფრთხილდით. ან შენი ზვიო, ხან შენი მზე ჭაბუკი. ერთი წერილშია ჩემს დედა დედოფალს. შენი გაკეთებული საჭმელი მომენატრაო. აქ სიზმარს მიყვება. წერილებშიც რომ რევოლუცია უწერია ყველგან. ამ დროს რომანტიკოსია ბუნებით კიდე. ფოტოებს ვუგზავნი, ძლიერი ხმაო. ეს პატარა ზვიადი. სიყვარულის ბუკეტია. იდეების დიდი მარაგი აქვს. პაემანზე შევედით ნახვაზე, ტყუილად ვზივარ დედაო და გაზეთიო დავწერეო, დავარქვი ჩემი საკნის სახელი 101 საკანიო და გამოვა გაზეთიო, ცოტა შეგვეშინა, მეთქი გაზეთს ვინ გამოგატანინებს, მაგრამ გამოვიდა ღმერთს მადლობა. ზვიადიო აღზარდეო. ის არ იციან რომ ზვიადმა აგვღზარდა. მართლა ზვიადმა აგვღზარდა, აი ბოდიში მაქვს ცრემლებისთვისო, ბოდიში რო განერვიულებთ, მაგრამ პირველი ქვეყანაა. გეფიცები. რას ქვია მეწყინოს? მეც უკვე მასე ვფიქრობ, ჯერ ქვეყანა და მერე სხვა ყველაფერი. ზვიადს ისეთ ქვეყანაში ცხოვრება არ უნდა, რაღაც ახლა ჩვენ რაც გვჭირს. მე აქციებზე თუ ვიქნებოდი ოდესმე, რავა წარმომედგინა. ბრძოლა გადმოგვდო მშობლებსაც და ახლა დედა და შვილები ვიბრძვით, ჩვენ დედები და შვილები ვიბრძვით ერთად. ისინი ციხიდან, ჩვენ გარედან და არ ინერვიულოთო რა. დაგვამშვიდეს რა ბიჭებო. გეფიცები, დაგვამშვიდეს. ერთ-ერთ წელში მწერს, რომ დედაო, არ მოხვიდეთ დასკვნითზეო. მეც პირობა მივეცი შვილო, დავლებ დავამშვიდებლებს. ცრემლსაც არ გადმოვაგდებ, არც ვინერვიულებ, არც ვიტირებ, მეთქი და მშობლები ერთმანეთთან ვმუშაობთ მაგაზე. ცრემლი აქვს გულიან ადამიანს თუ არა ჩემ მტერს, რომელ ადამიანსაც გული არ აუჩიყდება და ცრემლი არ გადმოუვარდება. ეგ უფრო საშიშია. ქვეყნის სიყვარული დაუჯდა ძვირად. ან არც და უკეთესია ჩემთვისო. იქნებ მე უფრო გავიზარდო აქო. მაგასაც ამბობს. ზვიადმა იცის ფიცი გვაქვს ნათქვამი და ფიცი არ უნდა გავტეხოთ..